Am grevis pact. Am momentul stiu să cartuos da. Acele sătunul Republicii Starobe bise priorități. Am grevis și măcolul măcala care bise camuqani susun copat armuadgens. Iți zăcul ma mașurile băuca ședzile zâmdeni mi-a dat mi-a nis. Am grevis din camuqani da. Cui nașla valde bolivart. Solit am amutzanazeu concentrat. Am contextul mi-a colas măutzodo. Nu acceve nebis mier tragedia sa cu tare politicul dristea se registemat. Iconia nu promete itanac zinova măcala care bise mimart. Da ugul schemat cu noi cui ni mașurile bise mier sa mașurile organizebis armatevi dasulebas. Samashvelo organizebebis dasulebis shemdeg, ratkoma unda, chven movelit rom mokles vadebshi dadgindeba am shemtkhovis mizezebi. Rat shekhva briefingis meore temas. Rogorc tsitsit, chveni sachuli saputzvelze zugdidis me11 majoritar lokshi batili biuletenebis gadatsvis shemdeg, kartuli otsnebis majoritarobis kandidats 13 khma daemata. Natsional mozdroobis kandidats 1 Holo partia Sakartvelosთვის 2 ხმა დაემატა. Საბოლოოდ ქართული ოცნების კანდიდატს მხარი დაუჭირა 1193 მამორჩეველმა, ნაციონალური მოძრაობის კანდიდატმა 1183 ხმა, ხოლო პარტია Sakartvelosთვის კანდიდატმა 507 ხმა მიიღეს. Ბათილი ბიულეტენების გახსნამდე ქართული ოცნების კანდიდატს ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი 2 ხმით უსწრებდა. ჩვენი გუნდის მაჟორიტარობის კანდიდატი სოსო გოგოხია ამტკიცებდა, რომ ბათილი იყო, ბათილად იყო ცნობილი ისეთი ბიულეტენები, სადაც ამ მოჩევლმა ნება დააფიქსირა, ამიტომაც ჩვენ უბნების ხელახალი გადათვლა მოითხოვეთ, უბნების გადათვლით დადასტურდა, რომ ჩვენი კანდიდატის მოთხოვნა იყო საფუძვლიანი. გარდა ამისა, საზოგადოების ყურადღებას გავამახვილეთ კიდევ ერთ ფაქტზე, რომელიც სავარაუდოდ დანაშაულის ნიშნებს შეიცავს. Უბნის ტერიტორიაზე მყოფი პირის მიერ გადაღებულ ვიდეოში ჩანს, და ეს ვიდეო თქვენ გადმოგეცემათ, რომ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების დღეს ზუგდიდის 67 საარჩევნო ოლქის მერვე საარჩევნო უბანზე შედეგების დათვის პროცესში ფიქსირდება ბიულეტენების მოპარვის სავარაუდო ფაქტი. ვიდეოზე ჩანს სოფიკო ჩვამანია, ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი და ამავე უბანზე საარჩევნო კომისიის წევრი, რომელიც სავარაუდოდ იპარავს ბიულეტენებს. ამიტომ მიმართავთ სამართალდამცავ ორგანოებს, დაიწყონ გამოძიება და ყველა კითხვაზე დეტალური პასუხი იქნას გაცემული. ეს ვიდეო თქვენ გადმოგეცემათ და ამ ფაქტს ნახავთ. რაც შეეხება ნაციონალური მოძრაობის ლიდერების ქმედებებს, რომელსაც ახლა ვაკვირდებით დღის განმავლობაში და მათ განცხადებებს, ჩვენ ვიხილეთ, როგორ ჩაშარეს მათ საოლქო საარჩევნო კომისიის საქმიანობა და საარჩევნო კომისიის ბრიფინგი და ჩვენ მოვისმენთ მათი ბრალდებები თითქოს გადათვლა ზონდერების მიერ ქურდულად მოხდა. საზოგადოებას ვაცნობებთ, რომ უბნების გადათვლის პროცესში ზუგდიდის საოლქო საარჩევნო კომისიის სრული შემადგენლობა ესწრებოდა. აქედან გადათვლის შედეგებს ხარი დაუჭირა კომისიის 13 წევრმა, მათ შორის ოპოზიციის წარმომადგენლებმა, გარდა ნაციონალური მოძრაობის, ევროპული საქართველოს და ლელოს წარმომადგენლებისა, რომლებიც კიდევ ერთხელ ხაზს გასმით აღნიშნავს, სრულად ესწრებოდნენ გადათვლის პროცესს. Ეს სამი პარტია ზოგადად რომ ერთნაირად იქცევოდა ერთი პოლიტიკური გუნდია, მე მგონი სხვა დროსაც არაერთხელ დამტკიცდა და მათი ეს ქცევა და მათ შორის ამ კომისიაზე არ დათანხმება გადათვლის შედეგების სადმე ეს გასაკვირი არ არის. გადათვლას ასევე ესწრებოდნენ არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები, მათ შორის ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის, საერთაშორისო გამჭვირვალობის და სამართლიანი არჩევნების დამკვირვებლები. რაც შეეხება ნაციონალური მოძრაობის წევრების ქმედებებს საოლქო საარჩევნო კომისიაში, ეს არის პირდაპირი ძალადობრივი ჩარევა საარჩევნო ადმინისტრაციის საქმიანობაში და ზეწოლა ადმინისტრაციის თანამშრომლებზე. მოუწოდებთ სამართალდამცავ ორგანოებს ასეთ ფაქტებზე ჰქონდეთ უმკაცრესი რეაგირება, რათა საფრთხე არ შეექმნას ჩვენი მოქალაქეების მიერ 2 ოქტომბერს გამოხატული ნების დაცულობას. ჩვენ წერილობით მიმართეთ და ახლა საჯაროთაც მიმართავთ ეუთ ოდირის გრძელვადიან დამკვირვებლებს, რომელიც ქვეყანაში ჯერ კიდევ იმყოფებიან და ადგილობრივ სადამკვირვებლო ორგანიზაციებს კომუნიკაცია იქონიონ ნაციონალურ მოძრაობასთან, რათა მათ შეწყვიტონ საარჩევნო პროცესის ჩაშლის მცდელობები. ნაციონალური მოძრაობის ეს საქციელი კიდევ ერთხელ გვაჩვენებს, რამდენად ფარისევლურები არიან ისინი. გუშინ ამტკიცებდნენ, რომ ერთი ადამიანის ხმაც კი მათთვის მნიშვნელოვანი და გადამწყვეტია. Და დღეს, როცა ამ ერთი ადამიანის ხმა მათ წინააღმდეგ არის გადამწყვეტი, ეს ადამიანი და ეს ხმა მათთვის არაფერია. ამომრჩეველი მათ თვალში მხოლოდ მათი ამომრჩეველია. საზოგადოებას კიდევ ერთხელ შევახსენებთ, რომ საარჩევნო რეფორმის შედეგად შემოღებული იქნა უბნების 10% შემთხვევით შერჩევა და გადათვლა. სტატისტიკურად ეს ნიშნავს, რომ სურათი, რომელსაც აჩვენებს უბნების 10%, არის განზოგადობადი უბნების 100%-ზე და ამ მხრივ საერთო სურათს ქმნის. Ამ პრინციპით 3600 უბნიდან საარჩევნო ადმინისტრაციამ გადაითვალა 360 უბანი და დადგინა, რომ ცვლილება შეეხო სულ 130-მდე ხმას,
anu xmebis daakhlobit 0.07%, anu 0.07%. Maloba. Da, în arii sens problema, când rășeți scriptul, când arii s-a mai zis, că sunt găbelita, cu anul nou ne-a bătut briefing-ul, Răcea e ba mizezeps, da, dreș cauvige, schwada schwa, da, medii sășuale bici, da, profesionale bici, toale profesionale schiudan, schwada schwa, mizezis, da, sahele ba, e saris, naadrevi, nacicare bici, da, arastori, da, amis ganzogadova, picropro, am cotrit saertot, tot asta ba eticul norme psa, tot asta, am moment, ci ciun sau barigua, ca da mi-a nevzor, moment, sarian, moholi, nagrebși, da, ahla, am acheda, niseti temișek, na, titkos, samșebul, nebartui bici, gacema, schwa, kala kepsi, da, se șem de kiho, same probleme, aris, same probleme, tu aris, es picro, aris, ara eticul, am itom concentrit, pivo sa ce se, mașem de gras, da, sulde, ba, samașul, honizie, bebi, ratkma unda, ciun moveritro, strafat gaicima, pasuh, mizezeb, si citrom, schwada, schwa, sahez, mizezebi, sahel deba, rar este realuri mizezi, am așa ce în rad comandă, asta e briefing-ul, e tu